გაორება. ეს არის მდგომარეობა, რომელსაც არ ვიცით, რა გზით მივხვართ. აქ არის ის ყვა ვიწებს ვინ ვართ. მის მდგომარეობას პიროვნების გაორების სინდრომი ჰქვია. და რას ვემსახურებით? იცი ვინ ვარ. არა, ჩემნაირებს მაგარი ტიპების ადვოკატს ეძახიან. მას მოაქვს ცოტაოდენი ცინიზმი და ბევრი ტყუილი. ამდენი ადვოკატი და პოლიტიკოსი ერთად ნანახი მხოლოდ დილით აღსარების დროს მყავს. ის გვაღწევს სიყვარულს. არ უნდა სამის გაკეთების თავის სადაც და გვიტოვებს გაურკვეველ გრძნობებს. ეს მე ჩავიდინე ბიჭო. ის აღვიძებს ადამიანებში გამარჯვების დამარცხების სურვილს. ამ პროცესს წავაგებ. და გვიტოვებს მხოლოდ სიმართლეს, რომელიც არავის ჭირდება. მე მართალ უდანაშაულო ვარ. აი სწორედ ეს გამომეტყველება მჭირდება სასამართლოზე. მოდი აქ. ბოლოს გირჩევა მხოლოდ ერთადერთი რამ. გაუაზრებელი პირველ ყოფილი შიში. არ მომეკარო, თორე მკისერს მოვატე. პარასკევის კინოჰიტი საქართველოს პირველ არხზე.